საქართველოს უცვლელი კურსი არის ნატოსა და ევროკავშირში ინტეგრაცია, შესაბამისად ნებისმიერი ღონისძიება, რომელიც მიმართულია საზოგადოების ცნობიერების ამაღლების კუთხით, არის ძალიან მისასალმებელი. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ახალგაზრდების ჩართულობა ჩრდილოატლანტიკური ალიანსის შესახებ. ალიანტე ამისთვის ძალიან დიდ მნიშვნელობას ატარებს, ამიტომაც უჭერს თავდაც სამინისტრო მხარს და მომავალშიც გავაგრძელებთ მხარდაჭერას. კონკურსი ალიანტე 2012 შესარჩევი ეტაპი დაიწყო რამდენიმე თვის წინ, სადაც ათასობით სურვილმა გამოხატა მონაწილეობის მიღების სურვილი გამოხატეს. შესარჩევი ეტაპი მოიცავდა სამ ეტაპს, იყო ტესტირებები სხვადასხვა გამოკითხვების საგამოცდო სახით, ასევე გასაუბრება, ხოლო ფინალურ ეტაპზე მოხდა უკვე 25 გუნდი ორი ადამიანისგან შემდგარი, სადაც ჩატარდა სხვადასხვა როგორც თეორიულ ნაწილში, ასე თქვა, შეჯიბრი და გამოკითხვები, ასევე ფიზიკური დატვირთვები და ფიზიკური სახის სხვადასხვა ბარიერების დაძლევაში შეჯიბრი. თვითონ აღნიშნული პროექტი არის ძალიან მნიშვნელოვანი იმ თვალსაზრისით, რომ მონაწილეებს უწევთ სამხედრო ბაზაზე ცხოვრება, მათ უშუალოდ შეხება აქვთ ქართულში ერეგულ ჯართან და მის ჯარისკაცებთან და მოსამსახურეებთან, და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ მათ ეს პატრიოტული სულისკვეთება თავიდანვე უყალიბდებათ. ჩვენთვის ამ პროგრამას ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა, იმიტომ რომ გამეგო უფრო მეტი მართლა ძალიან ბევრი გავიგე ევროკავშირზე და ნატოზე, და ახლა გამარჯვების შემდეგ ჩეხეთში ალბათ უფრო მეტს გავიგებ, უფრო გავიღრმავებ ცოდნას, და ჩვენთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ამ პროექტს.